მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, მე ვარ G2G და დღეს გოინფორიასთან გადავიღებთ CS:GO-ს Wingman's 2-ვე საქართველოში ვართ. ისინი ორნი არიან, ერთად გამოყვეს თავი. ძალიან ცუდად. Headshot. არ დაინახო? არ ვინახები, პროსტა. დავაი, აბა. ვიწებ Dragon Lore და ვიდეოსაც ვამთავრებ, ვიტორ უეჭველ დააგდებს ახლა რა. ანუ იზიზე დავთავრებ, ბიჭო. აუ. აუ. სასტავი, ეს დანა თამაშდება მათთვის, ვინც ჩემ პრომოკოდებს იყენებს CS:GO-net-ზე და ეს დანა იქიდან არის გატანილი. შეიძლება ნებისმიერი თქვენთაგან ის გახდეს, ასევე მეორე დანა თამაშდება, რომელიც City-დან მიყენია, City-დან კი არა და ტერორებიდან მიყენია და ორივე აქ არისო. როტო და მეგობრებო, მეც ახალი თათმანები მაქვს და მეც CS:GO-net-ზე მოვიგე. არა ღმერთო, გიფორია кейსები გახსნა და ვიდეოს ლინკი იქნება აღწერაში. ძალიან ეპიკობა იყო მეგობრებო. უეჭველი ყურეთ. რამდენი დოლარით, რამდენი პროფიტი და ასე შემდეგ. გინაცვალე კიო? ხო არ გადავ. 4 кейსი, ფულის кейსი. აქ არის ჰოული, ლეგენდარული. სხვათაშორის მე ფეიჯზე დავდე სურათი ჰოულის და რა ღირს იცი? $18,000. $18,000? Yes. საღო. ესე ანუ გასაგებია ყველაფერი, ხო? ოო, აზი მოვიდა. პლოტსპორტი კარგი არის. ეხა მე ვიყიდი ავეპეს რა. ოპა. შენ დროპში, დროპი აკონტროლე მხოლოდ რა. დროპი რას ნიშნავს? აი ეს გამოსასვლელები, ხო? მარცხნივ, მარცხნივ, საიდანაც გამოვედით ჩვენ. ერთი გავაპე. შეთ. მერტო შენ. ჩარო არ. ოპა მერტ. 4-დან ის кейსი. წავიდა. დასავლები იწება. სიბომბე. წავიდა. რამე გიჟობა დააგდი. ო მაი გად, ბატერფლაი კაია. $1,600 ხო არ ღირს? ოპა! დროპი არის ეს რა, ან ჩამოსახტობი რო არის. ვაუ, 43 ბიჭო. დავაპე აქ იცოდე. უკვე ჩამოვიდა. კი ვიცი. ერთი გავარტყი მარტო და всё, მაგარი ცუ დღეშიო. ეხა ეს ხა დამჩარო. გეთახმები რომ ცუ დღეში ხარ. თან ძალიან ცუ დღეში ვარ, ცუ დღეში კი არა. ეხა უეჭველი აქ დამხვდები. ოპ, აი ვიცოდი. ვიცო, არ უნდა წავიდე. არ ვიდეაში მე რასაც ვიფიქრებ რომ გავაკეთო, ის არ უნდა გავაკეთო. ესე იგი, ერთი თათბარი არის ეს, რომელიც გვიდა 60. ოპა! და ეგრევე დატრია. ხო, ხო, რა, გატატი, გატატი. ურა, ბატა, ბატა. არო, შე ახლა უნდა მოხდეს სასწაული და სასწაული. ო, სასწაული, სასწაული რა შემიგვინდა ახლა. ხოლო და მხოლოდ. ფისტო რაუნდიც წავაკეთ. დაგვერხ. მე თო ჩემო რამტენა? კარგი ძმაო, კარგი. კიდე? მეორე მცდელობა და მეორე მცდელობა მოიტანა. ეხა მე მე უნდა პატარა პროცენტში გავაკეთო. კაც მე შევაგდე. ორა ბიჭო. აი! საღოლცმაო. მანგუსტის რეაქცია იყო. დავაი მეორე თათბანი. წავიდა. მოიტანა ესეც უეჭველი. იზი. მოიტანა. შესალიში დავია. აქშენის როლე? კი. უყურებ ამას საპარტს, გამოვა თუ არა? გამოვიდა. გამოვიდა. ო, კალაშა, კალაშა, კალაშა. აუ, შენი დედავატირე, ვერა ვერ ჩამოვაგდე. მოდი, დავცვალოთ, აი. აიღე? ხო, კალაშა ვიღე. აა მეორეს კონდა იმას მაღლა. აი შერტზე გამოვიდა. გავარტყი, გავარტყი გიო შერტზე. 54 დავაკეთე. აი.
ვიცაპირებთ case opening-ს, აუცილებლად მიუთითებთ ჩემი პრომო კოდი, რომელიც 50%-იანია, მაგალითად, $10-ზე გაძლევთ $15. ანუ, ვაი, მე ვიღაცამ დიგილი დააგდო. აი, ეს დანათამაშდება ახლა, მეგობრებო გიორგი, რომელსაც აგდა. ოღონდ მე ვიკიფ ამას. ანუ თქვენი ჩალენჯით მეორეზე რა. ანუ მე უნდა მოვიგო უეჭველი ეს მინდა. კიდა კარგია, 130 კაცია ჩართული. ნუ 130 ბილეთია, ასე ვთქვათ, გამოგზავნილი. წესები არის აღწერაში მქონე link-ზე. აუ პირად კიდო და? რავი, მეთქი მოკლა თქო რა. კაი კაცო. დაი. აი, ასე უნდა ისწოს აუ პირად. ეს მალად ეს მარ რა გააკეთეთ და მომწონს. საღორიო. 6 გინდა რა. ხო დამაცეცხლოს. მიდი გამოყავი თავი, გამოყავი, მიდი. საქმე ჩვენ შულს ეხება. ბავშვი ვერ გამოყავთ? ბავშვი ვერ გამოყავთ არა? მიდი გამოყავი თავი, გამოყავი, მიდი. სასტავი, ესე იგი, ამ თათმანებს გავიტან და ნახავ როგორია და თქვენც განახებთ. რომდენი ვერ მოხდა? თათმანები მოგწონთ? დამიგონებით. რა, მე მგონი ძალიან მაგარი თათმანები არის რა. ესე იგი, სასტავი, ამას დავადასტურებ ფილტესტით. ახალი თათმანები გექნება, ნახავთ თან თამაში როგორი იქნება. და იმედია მოგეწონება. კი, ძალიან ლამაზი არის. კი, არა, ჩამოდის. მომკლატო. ეგრე. ოუ, რითი მოიგეთ, ხوار მეღადა. კარგი იყო, მაგად გაასწორა. გასტავე, აუცილებლად დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხები და მომავალ შეხვედრაზე. აბა, კარგად.